მას ქრისტეს მიერ. როც მიაკითხავ წმინდა ალაგებს, თითქო იერი ეცვება ტაძრებს, წმინდა მამათა ძვალს შესალაგებს, ველმთავართა და მეფეთა საძლეს, გეკითხებიან მოსულხარ სადით, ხატება შენი ვეღარ გვიცვნია, წასვლის თუნთქვა ესდენ სიცხადით საუკუნე არ განგვიცდია, ხარ მწირი თამარ დედოფალისა, საფრთო სინებლის გულში ამძვრელი თუ ნახევარ-ძმა პარსიფალისა ირგოს მოსული ვინმე ტაძრელი, სამსხვერპლო სისხლით აღფრთილი წმინდა გრალის მცველი მთისგან ცხებული თუ საიდუმლოდ ატონის მთიდან თოვლი კესარით დაბრუნებული. ვინც განგვიახლე ნათლობის მადლი, კურთხევის ძალა შორს გამიზნული, დროს მოგვეძალათ დიდ ვაჭრის ადლით დუშმანი ჩვენში შემოყიზნული, მოდეს ტაძართა შეტკრა უწირველი და მიეფარა მშობლებს უფალი, შენ აღემართე ვითა პირველი დაშრეტილ რწმენის ჭირისუფალი, თვით ზეციერმა შაგარტყა ძალი, გიპყლა მახვილად რვალთა მლეწარი და აგიტეცა როგორც მოძალი დუშმანის ძვლებში დასაფაწარი, ჩვეუ და მტერთან არ გარიგება შეწულებულობ სიმტკიცით კლდესთან და ეძიებდი ჭეშმარიტებას ვითა ტარიობ გულდაკარგულ ნესტანს. დიდ წინაპართა ტანჯვით ვნებულმან მერშიც ლახმანი აღზარდ ნებისა, როს განაახლე მინავლებული ხმა ეროვნული თვით შეგნებისა, ოსტატის სიბრძნით გამოარჩიე აზრთა განწყობას უცვალე ფერი, ხელწერა შენი გულს დაამჩნიე, ახალ ხარისხზე ასწიე ერი, შენგან ნატყორცნი გავარდა სიტყვა ვითარცა მეხი, ცათა მკვეთელი ჯიუტი თმენის ზღუდე მისეტყვა, ზღვასა გუბარის დასცა კედელი, შემოიმტკიცა ფის ცვერწლი ძმანი, ცეცხლ რომ ყუნთებდნენ გულში ასულებს, ცრეგებს მოუგავდით მოყმენი წხრანი, ლევრთან სარკენად ველად გასულებს, არ დაგვითვრუნავს სხვათა უფლება, ყველამ გაიგოს, ყველამ უწოდეს, რადგან ჩვენ შევცვლით თავისუფლებას, ჩვენ ადრე თავი ხამს გვეკუთვნოდეს, მაგრამ ნესტანი, იგი ნესტანი ისევ ხაჩდათ აქვს გამორთვეული, კვლავ ზვავენ მტერთა დასტანი, უტიქრობს შხამი მათგან მთეული, ცნობა მიხდილი წყევლის სოფელს, როს გულისწორ სახელს ავოდებ, ვიციო ვიცი იმის ხელმყოფელს უშრეტის ცეცხლით დაანაფოტებ, როს ამოშრება წყევლის სათავე, ხაჯეც მიხვტობა ნახონ ჯიქური, მაშინ იხილონ დუშმანის თავი უწინდურ სისხლით გადათხიფური, ვისთვისაც გაგთქვამს ზეცა და მყარი და ქარიშხალი ზღვებზე მქუხარი, კვლავ გაიელებთ სიმართლის ფარით, რწმენის სამკლავით და საფუხარით, და გაიჭრები გზნებით მყოფადში, გაიმკვიდრები ხალხში მითივით, ზე აღმართული ჩვენს ეპოქაში, მიქელ ანჯელოს კუს დავითივით, დაუცხრომელო სულიერ ცდაში, დაუსაბამო სიტყვის მღრმაველო, უკიდაგანო ასტრალურ ზღვაში დემონთა ხროვის დამამხობელო, ხომ ხედავ როგორ გართულდა ომი, ვახ თუ ძალები შემომედია, თუმცა მარადში ვარ თანამდგომი, ავთანდილობა ერთობ ძნელია, მორდებისთვის მუქაფის მგებელს საქმენი ქველნი არ დამიგნია, მაგრამ სვევედის საწყისთა მძებნელს ერთი ამბავი ვერ გამიგია, სხვებზე უმეტეს თუ გაისაჯე, როს ჩამოგეჭრა ხმა ედემისა, მოყვასისაგან რადგან ისაჯე ღირსო უკვდავთა დიედემისა, ალბათ გამოცდა ენება უფალს, როს გიმზადებდა ხვეწსა რასასდენს, რადგან განგებას რომელი უყვარს მასვე მოუვლენს სასტიკ განსასცელს, რას დაგაკლებდა ბედი ტიალი, ეკალ ვარდებში სიკეთის მთესველს, მწორის ღვართქა გადაგიარა და როს აღგივსეს ძმარით ფიალა, არა იცდინე სასმელი ესე, რადგან იცოდი როგორ მავნებლობს, როცა მაცდული გვიდგას საჭესთან, რომ სიამაყე აქ რომ ბრძანებლობს მაცხოვარია იმ სოფლის ჭესთან, რომ წაუხდება მცდელობა უმალ, გატიალდება როგორც ზაფყარი, როს აღმოჩნდება რომ ამგვარ სტუმარს ესაში არ აქვს თავშესაფარი, რომ ვერ იხილავს სანუკვარ შედეგს, ჭეშმარიტებას ვინც არ იმშვიდებს, შეუპოვარი ბრძოლების შემდეგ ვინაც ვერ პოვა სულის სიმშვიდე, ძმის აღსარება რომელმან გასთქვა, ვინც ვერ დაიცხრო ღელვა გულისა, ზიარებამდე ვინაც ვერ წასთქვა საგალობელი სინამდვილისა..